Tu și ai stăvălat, Rabbi Mihael? Da. Îți ne asemintea lui Tavsa. S-a putrebis polmas n-a plebis o lupă, vidre am s-a putrebis reaguri ca nu ca nebiți hodnăs. De mecanism s-a ușit lupes ca nu ca nebiți hodnăs. De s-a putrebis partea ce așa în concentrăs. S-a putrebis cu ceare vă se economică și pe urmă în ce vă se economică și a putut cam tăr cu s-a putrebis. Am încășit cu tăr de bugete, arest, mi se întâlnă și de bugete, 20%. Britanicii არის 80%. Ფინეთს არის 80%. ევროკავშირის ნებისმიერ სახელმწიფოს ბიუჯეტი ეკონომიკის ნახევარზე მეტია ნახევრის პროდუქტი. კომუნისტურ წყობილებას ხარ არის იქ. ხო, თანხმდებით ამას. რატომ ერე უგუნრები არიან ყველა ერთგვარ ერთიანად გარეგვენ და ყველა შეცდა. შვედეთში სამუშაო. ხო, ყველა შეცდა. ხო, მარტივად რო დავსვათ ბიუჯეტი ვიქი ფორმირდება ცენტრალური ინფლაციის თუ საფასო შეიძლება აა როგორ შეიძლება 40% აწევ გადასახადს და იქნება 20 ია გადასახადს აწევ შეიძლება ნული შესაძლებელი მაგალითად იაპონიის იაპონიის სახელმწიფო ვალი არის ფრენ შეგულ სამჯერ ვეტი არა ეგ არგუმენტი არა არა სხვაგვარად მომ როდესაც სახელმწიფო ეკონომიკის ნახევარზე მეც ხარჯავს ნიშნავს რომ საბაზრო ეკონომიკა უშვებს იმ პრეცედენტებს და უმრავლეს შემთხვევაში უშვებს იმ პრეცედენტებს, რომ სახელმწიფო დიდებულებს მოეწონებს ეკონომიკაში, მაგრამ როგორ? ეს ხარესზე გამონახული ყურადღებაა არა თვითონ და ზედა საბჭო კავშირში თემ სახელმწიფო იყო. არა, თქვენ ამას ვიცით, რომ რეგულაციები არ უკეთეს, იმიტომ რომ ბიუჯეტი მეტია და ეს უფრო მეტ რეგულაციას. არა, მე არა. თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ აპრიორი სახელმწიფოს მონაწილეობა ეკონომიკაში დიდოს და არის შეცდომა, მაშინ ნიშნავს, რომ ყველა სახელმწიფო, რომელიც დიდოს მონაწილეობს ეკონომიკაში, ცდება. Tito produs, produs omenesc, tito regulație, ce poți să faci? Clienta, mulțumesc. Clienta și da, produs razde. Da, ca să poți să dai mai multe. Hai, da, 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 საკუთრების ფორმალი არ ამთავარ. ისინი არ არიან. ეს არის ის გეკითხები სამკითხო. ბევრი სადაც არის. საიდან არის მე? საკუთრების ფორმა ეს სახელმწიფოზეა თუ კერძოა? საკუთრების ფორმალი არ არის თავიანთ შემთხვევაში არის. თავარი ის, როგორ ნახავთ, შეიძლება საკუთრების ფორმა არ იყოს, მაგრამ საკუთრების შესაძლებლობის მოხდენი დიდი შეკვეთა და მიიღო შეგან შესაძლებლობის შემოსავალი. სხვა რამეზე არ საუბარი. ამიტომაც ვაკეთებ ხარისხს. აქცენტს, გამოყენების ხარისხს. როდესაც სახელმწიფო საკუთრებაში რაღაც დიდი რაოდენობის აქტივი რომელიც გამოუყენებელია, ეს ძიმეთ ერთად ეწყობა ეკონომიკას და ის დაფლანგული. მაგრამ მეორე შედეგს მივიღებთ სხვა მიმართულებით. თუ კი ყველაფერს ყოველგვარი მიზანშეგობრივი კავშირის გარეშე, ყოველგვარი უკუ მოთხოვნის გარეშე, უბრალოდ გავწევთ საკუთრების აქტივს და დავარიგოთ, დავუშვათ. Am შემთხვევაში შეიძლება მეორე შედეგი ვიყოთ, მეტნაირად ვიკრო ჩვენ ეს გამოსდება პოსტსაბჭოსა. პოსტსაბჭოს სივრცეში ეს გამოსდება არის. ეს საკუთრება კონტროლის გარეშე და პირობის გარეშე შეიძლება იყოს საერთოდ არაპროდუქტიული. მაგალითად, ვიცეთ საკუთრება ადამიანს გადავცეთ დიდი რაოდენობის აქტივი, ვიცეთ ზეპოს საკუთრება, დევიზები აქტივი, მაგალითად, იჯარი, კიდე კერძო საკუთრება ბიზნესი ვერ გამოიყენოს და ვერ მოუწევს შედეგი და დასრულდეს უკუნისამდე დასწრებს ეს პროცესი საერთოდ ვერ იყოს ვერანაირი პროდუქტი. და გაჩნია, რომ მიზეზი ამ შემთხვევაში არის რეგულაციები თუ შეიძლება უფრო ფუნდამენტური მიზეზებია, რომ კერძო საკუთრებაში გადაეცი ვიცა და შემდეგ დაიწყება. აი, შეიძლება იყოს უფრო ფუნდამენტური ვიდრე კარგი მთავრობა, ცუდი მთავრობა, კარგი რეგულაცია, ცუდი რეგულაცია. უფრო მნიშვნელოვანი და ჩავამართეთ მომენტი შეიძლება იჩარო. რატო არ მუშაობს? თქვა, დაი დღეს თავარი გამანადგურებელი თქვა, აპრივატიზებული ეს მიწა და რატო არ იძლევა კარჩეტექს, ხო? მე ვამბობ ციტყვაზე და ამის მაგალითი და ამ კიცავ 55 წელიწადმა ეს ნამდვილად თქვა.
როცა არ დამთავრდება პრივატიზაციის პროცესი, ანუ ეს ჩარბი იწოდება ამ უმთავრესი აქტივისტის აქტივის ბაზარზე, ასეთი გლობალური იწოდება, არ დამთავრდება რაღაც კონკრეტული მოთხოვნის ფონზე, როგორც ნებისმიერი საქმე ისევე ესმისა, მანამდე ის არასდროს არ გაძვირდება, მანამდე ის ვერ მოიტანს რელევანციას, მანამდე ის ვერ თავის თავს, თავის მომავალს, წარმატებას ვერ დაიფინანსებს. გინდა აინშტაინი და თითოეულის ნაბოლის და გინდა ნებისმიერი, ესე იგი ვარსკვლავის ფიქრამდე ციკლი, თუ ვინცა ნებისმიერი კეთრი, ის ვერ მოიზიდებს იმ სასურველ აქტივებს, ის უნდა დიელიტში ამოვიდა, დახარდა, აიღო, მიაღწია წარმატებას. კვირის 11-ს ეს ამაზრევა ის რა პრობლემას ჩამოვიდა. ანუ არაძლევენ რატო, იმიტომ რომ თავიდან, ანუ ეს ყველაფერი არის მართლა მისცეს ადამიანურ კავშირში ოღონდ ფუნდამენტურ თემებზე. ისევე ურბანული მიწები საქართველოში და ყველა პროგრამებში, კოსმონის უბანებში. ხათი კირიდა ეს ეჭვაზე და 37 კეთრი წარმოგიდგენია კვადრატული მეტრი. და ვერც ვერაფერი კეთდებოდა. როგორც კი დამთავრდა ბოლო კვადრატული მეტრი. კატასტროფული დახტომი გააკეთა სიმაღლეში ფასკა. და დღეს როცა $1000 იყოს კვადრატული მეტრი, ბანკები იგით ეყვაწებიან, ხო არ ისეს და ვიციან ჩემგან. ისე ამ კენი მოძრაობის გული და ინფლაცია შენებს სათამჯეს იმ ნასესხები ფულით. გამიგეთ როგორ არის ეს თვითონ თავის თავს ამუშავებს, არა მენეჯერი ამუშავებს კარგი ამზური. არამედ ეს საბაზრო ეკონომიკას აქეთვის. ათაჟი უკეთესად, ეხლა მეორე მაგალითის შევატრიალოთ და უცებ დავამთავრებ ამ დროს. ამ დღეს ვინმე გაგიგია საერთოდ ეს ხშირად ხმარო მაგალითი. სალიეთის მარმარილი. ისეთი თითქოს არავის ბევრი არ გაუგია დასმული. ქუჩაში რომ გააჩივო, რომ გასიკაცნა 80. ეს არის მარმარილი, აგრე რუსთაველის მეტრო რომელი მისით გაკეთებული და მოსკოვში 2 მეტრო სადგური ამით გაფორმებული. ჩვენიერი ლამაზი მარმარილი. ეხლა მისი მოცულობა ლიცენზირებული მარაგები ესე ვთქვათ. არის წარმოიდგინე 24 მილიონი კუბური მეტრი. მარტივი არითმეტიკით გამოდის რომ 100-ზე როგორ კუბური მეტრი და 100 კვადრატული მეტრი და 100 კვადრატული მეტრი $100 წარმოიდგინე. ეს აი რო 100-ზე თუ არ ვართ ჩვენ ქართველები 240 მილიარდი დოლარის აქტივი აგირდებს. სულიად გამოუყენებელი. ანუ რატოა გამოუყენებელი ჯერამაში? იმიტომ რომ ის არის სახელმწიფო საკუთრებაში, გაცემულია ლიცენზია, თუნდაც 100 წლით, თუნდაც 50 წლით. მას არავინ მამაზე არ ასწევს, თქვენ მოგონეთ ფული ბანკი იყო. არ ასწევს იმ ლიცენზიის პატრონს $100-ს და $500-ს. უზრუნველყოფ, არ გაქვთ გარანტია, არ გაქვთ. მაგრამ ის რო იყოს თანამედროვე წესით მსოფლიოში აპრობირებული ფორმით, კაპიტალიზირებული, ანუ განკერძოებული, აქციონირებული, მისი აქციები ვირგაზე კოტირებდეს და სულიად მარტივდეს ყველაფერი, ხო? ამ შემთხვევაში ის, როგორც მინიმალურად წარმოჩენილი, თუნდაც $20 მილიარდად მსოფლიოს აქვს მეათეთზე ნაკლებასში, ხო? უკვე იმას არაფერი არ უდგას წინ, რომ მოიზიდოს მთავარი მიზეზი, რისთვისაც ისე ვერ მუშაობს. არის ის, რომ ტექნოლოგიები არ აქვს, რომელიც ხის $100 მილიონი. 100 წლით, როცა იყო ლიცენზია. წელიწადში შეიძლება $1 მილიონზე მეტი მოთხოვნა არ იყოს მსოფლიო ბაზარზე. და როგორ ფარო ის ეს, ხო? ვერავითარი გზაა და ამ შემთხვევაში ამ 20 მილიარდი აქტივის ქვეშ, რომელიც გიდებს უზრუნველყოფად, ხო? და ბიჭიაზე კოტირებს წამში აქცე ფულად, ხო? ნებისმიერი ბანკი აქეთ შეგაფეცება. იმ ფულზე უფრო ძვირფასებია ეს კომპანია და ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მოგაგეს 100 მილიონიანი ტექნოლოგია, არავინ არ თქოს დღესვე დამეპარე და შენ ხმარობ იმ ფულს, რომელიც 100 მილიონი ამდე 1000 წლის მერე გაგიტავდებოდა ეს მარაგები, იმ ფულს უკვე დღესვე ხმარ. აი ესა სადადე დამიწადები რომ ამბობ განსხვავება ლიცენზირებულსა და კერძო შორის. ეს გაძლევს შენ ძერას ის კაპიტალი შენ გამითარებას. დღეს რას აკეთებს ეს კაცი? რო არა ეს მაგარი ტექნოლოგია, რომელიც დაუჭრის ციფრებად და გაუკრეალებს ოფლიო ბაზარზე ნორმალური სახით გაიტანს და
ტაკეთის და აჯობებს იტალიურ და რაღაცას. დღეს ამის ფული არ არ შანსი აქვს ამიდან ბრიჟიდოს. შესაბამისად რა საკეთებს? იღებს ლიცენზიას 2 კაპიკას. ძალიან დიდი იღებს ამ ხელა ფასეულობის ლიცენზიას 100 წლით და 20 წლით. და რა საკეთებს? აგება დინამო შეუდებს თუ ეს მოეწონა ეს ბუხარი მომის რაღაცება გავიკეთო ამ ის ბუხარიო. ერთას რა აფეთქენ? თუ დამები დინა ნატეხი და მოარდა იმას ჩაკუჭები და ასწორებს. ერთ ფას შეწირა ეკოლოგიასაც აფუჭებენ, მარაგებსაც მიგადგურებენ, ყველაფერი. ეს რეგულაციებს აი რეგულაცია გაწორებ, რეგულაცია უშველის მაგასტერი. რეგულაცია უშველის ეს ასეაში რომ მოდი სულია რომ უშველოზე გეტყვის რაც უკეთეს ტექნოლოგიები არ მაქვს მაქსიმალურად ინდოვები. შემდეგ 100 მილიონიანი გო რატო არ გაქვს? ერთი არ გაქვს ფული და ასე ერთმანეთს ამ დაგიჭერებ, მაშინ ამ დაიჭერ და არა თვითონ ლოგიკა იმის რომ თუ კი ყველაფერს უტრო ხელი პროცესის კონცეფტებს გადაცევა ავტომატურად გამოიწვევს, რა ავტომატურად გამოიწვევს? ავტომატურად ინდივიდუალება გასო, ავტომატურად კი არა, ლოგიკურად გამოიწვევს, არ სხვას არ დარჩება. არ გამოიწვევს. და რა და მაშინ ჩვენ თვით ამ რეგულაციებით როგორ ამ მუშაობს დამარაგებოს წარმოებას? მე ვჩემი. ხო, არა, ამ რეგულაციებით რა მოუშვებს? მე უბრალოდ ვიღაცეებით მასტავებ რაღაც გზა რომელსაც მე იმას ავაცოცხლებ, არც ეკოლოგიას გავაფუჭებ, სიტრიპანატას დავჭრი ხარისხი და ვაჯობებ იტალიურს, აზარსაც ავიღებ და არაფერს არ გავაფუჭებ და ყველაფერს კარგად გავაკეთებ. არის ნუ მარკებს ბატონო ვიღაცებს და კი ბატონო მე. არის მარკებს ძამე ბატონო მიხალო შეიძლება. შევაჭი არ მინდა კომუნიკაციო ფონდ მოხდა. საინტერესო ეგეთი. დიახ, დიახ. მე საინტერესო მე კვამინერის პრობლემა. холод საკუთრა საფუჭების ფორმა, холод საკუთრების ფორმა და არ განსაზღვრავს მის გამოყენებას. ეს დაივიწყა საკუთრების ფორმა. თუ მინდა ეკვარტიულობა აღინეთ ქვეყანაში, არ გინდა ისე ჯარი ჩააყენეთ ძალიეში. ყველაფერი გააკეთე როგორც მაშვენი შედეგი, რომლითაც უკეთეს შედეგს მიიღე. შენი რეგულაცია როგორც გაიხარდება მე მოვალ და შეგისრულებ ყველა შერეგულაციას. აი მითხარი როგორ მოვაზრე შენ ისე ეგრევე უკაცრად რა უკაცრად ესე იგი დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ეს მოგესალმებით პირველში და ძალიან საინტერესო სამშაბათი და ფაქტებს ერთი დარგი წამოვიდა ახლა ბოლსონსაც ხო ეკონომიკური ქცევის ესე იგი ლაპარაკი ეს ეკონომიკური ქცევა ერთი რეგულაციები და მეორე სტიმულატორები ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ პერიოდში ჩვენი ქვეყანა, როცა ყველა ლაპარაკობს განსაკუთრებით იურისტების, რამაც მე ვარ იურისტული პეტიშის, როცა ლაპარაკობენ სურეგულაციებზე, რეგულაციებზე და ამიცნობთ ადამიანს, რომ არსებობს ადამიანს, რომ არსებობს ეკონომიკის გარდა ეკონომიკური სუბიექტი, ვინც უნდა ეკონომიკა უნდა აწარმოოს. ეს არის ადამიანი, რომელსაც გარკვეული ეკონომიკური ქცევები. ეს ადამიანი ერთვის ორ მის მარტ ეკონომიკური მარტო ხდება ორი ბერკეთი. ერთი არის რეგულაცია, მეორე არის სტიმულირება. თუ ამათ შორის არ იქნება ბალანსი, თუ მხოლოდ და მხოლოდ რეგულაციებზე ლაპარაკი და რეგულაცია ჩარგოს როგორც ჩვენ ქვეყანაში არის სადღეისოდ, სტიმულატორები არ არსებობს და არსებობს მხოლოდ და მხოლოდ რეგულაციები და მასზე ლაპარაკი, მაშინ სისტემა ვერ ვითარდება. არის ისეთი ჩავები, როგორც არის ჩვენ დღეს. ერთადგზეთ გეკნოთ ძალა ციფრული ახსენა. აი ეს მომენტი არის და ალბათ ესე გახ მე ამ საუბარში ესე ეს კომპონენტი დავჭერ იმიტომ რომ ვიცავთ რომ შეგაჭერეთ იმიტომ რომ ალბათ შეიძლება აკეთებდნენ ძალიან მაგრამ საუბარი რომ ესე იგი საჭირო ესე ვთქვათ როცა კეთო საკუთრებაზე გასაკუთრებ ლაპარაკი ბუნებრივია არსებობს მისი რეგულატორული ფუნქცია მაგრამ არის მეორე ფუნქცია რომელსაც ჭირდება არა მარტო ხელუხლებლობა, უბრალოდ ხელშეუხებლობა, საკუთრების არემეთ ის რომ საკუთრების მქონე ადამიანმა და საკუთრების მფლობელმაც პრობლემას ქვეყანაში კონდეს ცხოვრების პერსპექტივა, სტიმულები კონდეს რაღაც რომ ამ ქვეყანაში იცხოვრებ. თუ ეს არ იქნება, ეკონომიკა ვერ წავედ, ვიცახ რეგულაცია, ვიცახ ხელუხლებლობა, ეს კაცი არ იქნება, თქვა როგორც ეს მარმარილოზია ლაპარაკი, ეს მარმარილო დევს წყულა. ზოგადად გადაგვიდეს საუბარი, არის თემერის სიტუაცია, როცა კერძო საკუთრებაში გადაიცა ხონება ნაკტივი ან რესურს, უნიკალური რესურსი. რა მე და ძალიან თქვენ რეგულაციები თქვით, ალტერნატიული მიდგომა, რომ შევაწყვეტეთ როგორ ისაუბრო გამორიცხულებებს საუბარს. აი ბატონო, მაშინ ხო.
ბევრი პრეცედენტი, როდესაც გადაიცა კეთო საკუთრებაში, ელვიგი რესურსები, უნიკალური რესურსები და მისი გამოყენება არ იყო. რა თქმა უნდა, კარგი როცა ისწავლოს მიცემებას გამოიყენება, ამაზე კარგი რა არის და ასეც უნდა მოხდეს, მაგრამ ჩვენ ახლა იმაზე კი ავსაუბრებთ, რომ კეთო საკუთრებაში გადაცემის დროს ეს რაღაც კომუნისტური არ შეიძლება და ადგილი აქვს პრინციპი. რა თქმა უნდა, კარგი რომ კეთო საკუთრება ხდება სამ რესურსს. მაგრამ თუ კი ვერ იყენებს, კიდა კერძო და კიდა არ აკეთებს. თუ კი ისეთი პირობით გადაეცა, რომ მნიშვნელობა არ აქვს, ოღონდ გავყიდე და ახლა უყურებ ამ პროცესს. ან მოგეცი შენ და მოდი გააკეთე. არა. როდესაც ასეთი პრინციპით ხდება პროცესების მართვა, მარკეტინგის კოეფიციენტი, გამოყენო ისე სარგებლიანობა ეცემ. მაგალითად, კიდე წიაღისეულთან დაკავშირებით, კიდე ბევრ საკითხთან დაკავშირებით, გაიცა ლიცენზიები, გაიცა უფლებები მოპოვებასთან დაკავშირებით, მაგრამ არ მოხდა ისე ადეკვატური სწორად მისი გამოყენება, რომ რეალური ეკონომიკური ეფექტი მოგვეცა და სოციალურად სიტუაცია შეიქმნა და ბიზნეს სიტუაციაც არასწორად იქნა გამოყენებული. ასე მარტივად არ არის საქმე. საკუთრების უფლების ფორმაზე კი არ ათავარია. სწორად ისო საკითხი. სტიმულირებაზე, როგორ ეხმარები შენ განვითარებაში ქვეყანას, კიდე კერძოს და კიდე შეეცეს. მე რა თქმა უნდა მომხრევარი მისი დაცულობა ფობდეს კერძო სექტორს. მაგრამ ის რო ეფექტურად იყენებდეს მას, ამისთვის ჭირდება განსაკუთრებული მასტიმულირებული მექანიზმების ფორმულირება და რეგულაციების არსებობა. სიტყვა რეგულაცია ამ შემთხვევაში არ ნიშნავს ხელის მოჭერას და ჭერას. გაგებინეთ, რა რეგულაცია გაგუნებაში კაცი როცა იცა. ახლაც რეგულაცია გიყო, აი ეს რო გამამეთებია, აი ეს მაგარი იმუშა. აი რაღაცა გაგვაგებინეთ ეს ზოგადი სიტყვა რეგულაცია, მე მაშინებს. და ნუ მაშინებს. ანუ ან ნელან მოიპოვებს, ან სწრაფად და შესაბამისად ეკონომიკური ეფექტის შემოსავალი, დასაქმებულთა ადამიანთა დასაქმებულთა რაოდენობა, მათთვის გაცემული ხელფასი, რეალური ეკონომიკური სარგებლები. მოგების ნორმა ჯარი გადაეცა თუ თრიალი. ჯარი, ჯარი და მაგაზია ლაპარაკი. ხო და წარმოიდგინოთ სხვა სიტუაცია. ხო, ხო, გადაცემული. ლიცენზიები, ისე პრევანტები ტექნოლოგიის, ის ლიცენზიის პატროლი. ადამიანი ნიბებს ერთ პროცესს. ძალიან მიყვარს ტექნოლოგიები ნიბებს და ადგას. კუტრიერებას. მაგრამ თავად აი ეს სხვაშეგულს. ეს სხვა შეგულს. არაკეთებს კარგად, არასახმებს ყავს, კაი გამოსავლიანობა არ აქვს, მადანი 19 გრამი მიყვება დაგავს. ეს ოქრო, ხო? 1 გრამს მოიპოვებს, იმიტომ რომ ვიბას ტექნოლოგიები არ აქვს, ინდუსტრი არ აქვს, ის ხმა და ასე შემდეგ ასე. რომლის რაღაც ფანტაზიური მაინც დავარქვა ჩემს გემას, ჩემს გემას, რომ დამოვიდინე, რომ იმზე ეს არ მოხდება, კერძოზე, იმიტომ რომ მაშინ ინვესტიციები მოვიდოდ. რაღაც ფანტაზია მაინც არსებობს ალბათ შეთან. ამ შემთხვევაში, როცა ეს კერძო არა, ლიცენზია იქნება გასაგები. აი ფანტაზიის დონეზეც მაინც რა რეგულაცია არსებობს, ერთი გრამი თუნდაც 5 გახდეს, 3 გახდეს. უფრო უკეთეს ტექნოლოგიები დამუშავე, ფანატლები დაეკავებს, როგორ გაგება და მიზნებს დინარი, ყველაფერი, როგორც ბიზნესი ბიზნესია საშუალო შედეგი. აი ამაზე გამეცნეთ რაღაც პასუხი თუ რა გეუბნებით. მაგრამ ძალიან გავიგრძელდი ხოლმე. ნამდვილად გამოიგრძელდი ხოლმე. სხვა მოსამსახურეების გამოყენების პროცესში სტანდარტების დაცვა. როცა კომპანია ამას არ არის, როცა კომპანია ამას დაიცავს და ყველა პასუხს, ყველა შეკითხვას უპასუხოდ იმ ხარჯს დაიცავს, რა ხარჯს დააწარმოოს, ამ პრობლემა კი არ იქნება, მაგრამ კონკრეტულ დროში და მომენტში როცა შეიძლება, როცა მიწაზე ან რესურსზე ფასი ჯერ კიდევ არა ჩამოყალიბებული ინფლაციის ნაკლებობის სიტუაციის არასტაბილურობის დროს ამ დროს შეიძლება ჩაიგდოს ადამიანი მართლაცი მე პოკეტო და ბუნდეს ოგარი ზოგადად ჩაიგდოს ხელში ისეთ რესურსი რომელიც შემდგომ აღმოჩნდება მის საკუთრებაში და სხვა ვერანგერში არ მიჯერს მე ამ დროს
იმ პროცესში ეს პროცესი განსაკუთრებით აქტუალურია, მაშინ როცა არასტაბილური სიტუაცია ქვეყანაში. ბატონო შეიძლება რომ მოქმედო და მეშად დაანდეთ. ბატონო შეიძლება ნაციონალურმა ადამიანმა ჩვია რომ რაღაც ქონება ქონდეს, რომელიც პოტენციურად შეუძლია მიიღოს შემოსავალი და არ მიიღოს შემოსავალი.